მოგესალმებით, ეთერშია ეს ქვეყანა შენია გადაცემა მომზადებულია სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანა შენია ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. კამპანიის მიზანია საქართველოში საზოგადოებრივი ორგანიზაციების გაძლიერება. დღევანდელი ჩვენი თემა გახავთ სოფლის მეურნეობა და მასთან დაკავშირებული პრობლემები. Თუ რა ვითარებაა დღეს სოფლად, რაზე ჩივის მოსახლეობა და რა სთავაზობს მას სახელმწიფო. Ამ თემაზე სასაუბროთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის წარმომადგენლები გურამ ჯინჭოლაძე და ზურაბ სადათიერაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და პირველი კითხვა, რა თქმა უნდა, შეეხება ვაუჩერებს, რომელიც წელს სახელმწიფომ შესთავაზა სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას. Თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვაუჩერების გაცემა სოფლად მცხოვრებ მოსახლეობისთვის, რაში გამოიყენებენ მას ადგილობრივები და რამდენად აგვარებს ეს არსებულ პრობლემებს, ამის შესახებ ზურა დავიწყოთ თქვენით. 95 მილიონი ლარი გამოყო ვაუჩერიზაციის პროგრამაში სოფლის მეურნეობის. თვითონ ის თემა თავიდან ესე გაჟღერდა, რომ საგაზაფხულო სამუშაოების დროულად ჩატარებისთვის რეალურად აგერ უკვე 1 ივნისი მოგვადგა კარზე და ბევრ ფერმერს ვაუჩერი ჯერ არ აუღია. ან არ არის ზედ ბარათზე, ასე ვთქვათ, თანხა დარიცხული. საკმაოდ რთული პროცედურებია, ანუ ფერმერი უნდა ჩამოვიდეს, იგივე ლიბერტიში გაიარა, ბანკში გაიაროს თავისი რაღაც პროცედურები, დარეგისტრირდეს და ასე შემდეგ. ხშირ შემთხვევაში ფერმერისთვის მიუწვდომელი თემაა ჩამოსვლა აქ, იმიტომ რომ ბევრი ფერმერი ასაკიანია, ხო, ხვდებით ახლა გლეხების უმეტესობა, ვინ სოფელში დარჩა, ისინი ასაკში არიან და ლიბერტიში წამოდის, საკმაოდ რთული პროცესია, რიგებია ძალიან დიდი, იმიტომ ერთვაშოთ მიაწყდეს. Თუ დაგეგმილი იყო რაღაცას, შეიძლებოდა ეს თემა იგივე ზამთრიდან დაწყებული იყო და რაღაც, ასე ვთქვათ, ცოტა რბილი მიწოლა ყოფილიყო ამ საბანკო ინსტიტუციაზე. მეორე თემა ჩემი გადმოსახედიდან ერთ-ერთი ყველაზე დიდი, რაც სამცხე-ჯავახეთში ეს არის სამცხე-ჯავახეთში პრობლემა, ეს არის აირიგაციო წყალი. იმიტომ რეალურად ყველაზე მთავარი, რაც ჩვენთან აფერხებს მოსავლის მოყვანას, ეს არის, ასე ვთქვათ, საირიგაციო წყალი კონკრეტულად სოფლებში და ადგილებზე. იმიტომ რომ მეტნაკლებად საბანკო სესხი მისაწვდომია ფერმერებს, ნუ ეხლა საკმაოდ შემცირებულია სახნავი ფართობები ჩვენთან, იმიტომ რომ ადამიანები ანებებენ თავს, ბევრი გადის ქვეყნიდან, ის განსაკუთრებით ის სექტორი, რომ ის თაობა, ის ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, შრომის უნარიანია, ტოვებენ რეგიონს და გადიან, ნუ არის მიგრაცია ერთი დედაქალაქისკენ და მეორე, ასე ვთქვათ, ევროპისკენ. აი, გარდა საირიგაციო სისტემის პრობლემებისა, რეალურად არის თუ არა პრობლემა ის, რომ ყოველწლიურად უფრო მცირდება დამუშავებული მიწის ნაკვეთების რაოდენობა. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო სტრუქტურები აპელირებდნენ იმას, რომ პანდემიის პერიოდში მათი რაოდენობა იყო გაზრდილი წინა წლებთან შედარებით, რა ვითარება გვაქვს დღეს? აი, როგორია, ვთქვათ, ის ინფორმაცია, რაც თქვენ გაქვს, რას ამბობენ სოფლიდან ჩამოსული მაცხოვრებლები? პანდემიის დროს შეიძლება რაღაც გარკვეულად რამოდენიმე 1000 ჰექტარით მეტი დამუშავდა თუნდაც სამცხე-ჯავახეთში. მაგრამ მთლიანობაში თვითონ სახელმწიფო აღიარებს ამას, რომ სოფლის მეურნეობაში წინსვლა არ ქონს. ანუ შემოსავლების თვალსაზრისით რა. მიუხედავად იმისა, რომ ინფლაცია ქვეყანაში და ასე ვთქვათ, მეტი უნდა იყოს შემოსავალი, მაინც მიუხედავად ამისა პრაქტიკულად წამგებიანი ბიზნესია სოფლის მეურნეობა საქართველოში. ანუ ერთ კვადრატულ მეტრზე დამუშავებული მიწა ვერ გვაძლევს ეფექტს. ანუ ხარჯი მეტია ვიდრე შემოსავალი? ანუ ვერ იზრდება სოფლის მეურნეობა. ვერ იზრდება, აქ არ არის საუბარი ორნიშნა ციფრებზე რა. ანუ ეკონომიკა თუ იზრდება, შესაბამისად სოფლის მეურნეობაც უნდა იზრდებოდეს, ხო? ხო, ამბობენ, რომ ეკონომიკა გაიზარდა 14% შარშან დელტა შედარებით. აქ არ არის მთლიან წლიურ ზრდაზე, აქ შემცირებაზეა საუბარი. აი, ბოლო წლების განმავლობაში. აი, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ანუ ეფექტურობა სოფლის მეურნეობის ეცემა. რეალურად ეს ნიშნავს იმას, რომ ტექნოლოგიური სიახლეები არ ინერგება სოფლის მეურნეობაში და ჩამურჩით ძალიან სხვა ქვეყნებს, იგივე მეზობლებს, დიდ მეზობლებს არ შევედარებით, რა თქმა უნდა, იქ ანუ რუსეთი, თურქეთი, თუნდაც ირანი, ანუ რეგიონალური მეზობლები. მაგრამ ჩვენ საუბარი გვაქვს, რომ აზერბაიჯანს და სომხეთს მაინც გაუწიოთ, ასე ვთქვათ, კონკურენცია, რაშიც ჩამორჩებით ყველას. აზერბაიჯანს ძალიან ჩამორჩებით, უკვე შეიძლება ითქვას, და სომხეთსაც უკვე ჩამორჩებით. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. მიზეზი რა არის? გარდა ვთქვათ იმისა, რომ ხო, ტექნოლოგიებს ვერ ვეწევთ.
tehnologie, ver vitarde, bitanul, realul, ver vitarde, bit bolo, raut, hutmetic, elia, și aici liba, it cost hamon, ce mi-a zilit, cu arot, hutmetic, elia, nu, hutmetic, elia, am speroși, ar mai da, ragața, insulebi, iho, ragața, hoada, schoade, apse, schoade, schoade, rosra, da, pulis, didi, ceas, mahte, boda, s-a pus mai urmă, știu, da, zorieta, stormeti, s-a cameti, tot cum e, hutmetic, al șita, lembe, ori pulcea, isha, s-a pus mai urmă, și magram, ucu, efectiv, era pentru ergamul, iho, mi-a urmă, aras, ori mi-a urmă, tulebe, biti, hoed, hoed, am tlian, uba, șes, didi, pulicea, da, hajul. Da, da, și să v-am visat, im spero epși romeși, ai, zura, irigație, pirolicși, am să-l să-l cartul, deci, olează nici nu le-o ne problema, e să ceva, e hoda, aris, dar gata, ucere lui problema, dar rogoșe izleba, am, olează nici nu le-o golis, gamuc, lebit, sua, sua, aset cu argolebi și ați ebo, aset cu argamul de sens, da, și asta v-am visat, efect, e se igiver ceva, erti golis amurebit, el a perișile. Ai, erti arotca tehnologia s ce am orice bitter, arată complexuri, este problema, magram. Meoria raguesmis, ha, imitero, uprometice, ha, știți producte, bitca, te nasa tu apire, bitca, ha, tu zguesmis, ha, arată ți insula, guac, armate, baguac, ha. Ați minda populismul, ha, e gme, comentarii, bitca, ha, că te scoada, scoa, media sa șoale, bebi, stui, da, a obrolul, ta, zura, da, o să, anu, soplis, ne urne, bitca, știți producte, bze, accenti, ragața, armă, minda populismul, da, are politicuri, ragața, mesagii, ragața, nasroli, romelice, ai arana, e realul, bă, sar, șeisa, mami, bă, cueni, cueni, sam copia, ragua, Pentru că s-a armat magazinul, ci da, pindabine. Hamai, rogori situația, ci da, rodesat, cuentan, automagistral, ze, da, se inoven, scuri pe harco, s-a nipirut. Raimec insula ze. Kinigza ze. Ho, ai raimec saubari, zis producțiul, zis gazrda ze, nu ai schapari. E sari, zalien, ai se uheșat gada sad gelina bicebi, era sad automoici, era smusat gelina de sad. Da, nu, elementarul, ședere baroave, normalul cu ecana sada, ce înșori, ce întantuari, se atase litra, e purze, monatul, e nu normalul cu ecana și se cirogor, se dau șot. Ce ai climatul pirovei troșeva, dau șot Israeli. O, i caris, tertmeti atase litra, e purze. O, tu ebi. Ce întan, radom, va sopris meu, nu va ceba, ideu socialul, asa cum socialul darga, tra, sahat spostilob, sahat lozungevit, halhi, da, obrunut soprici. Odată ce Adamie era gata pe CCV, da, gaua sopli, da, sad gata aici, ca și mușeova, si era totul da bun, de sad. Sugadi tendenția, sopli, și sopli, spune, nu, și udai, da, sa cmemuli, sad gata, nu, normal, pirobe, și sad gata, procent, na herda, nor procent, am nemos sahleu, nu, a vigot, ce înșel tu, și nu, huti, ecusi, a vigot, ati, a vigot, ati, a vigot, mi-a spus, eseți mă moaș de aici, am uahlos perspectiva, și tu, spirobe, da, a vigot, mizani, ro, a cel, da, ci, at procent, zemeti, iar, cu sopli, spune, nu, și da, sa cmemuli. Nu ar. Nu știu, Musaulia, nu bistul să zic, e sucetesi, ai rato, e sucetesi. Ara, efect, ara, ai. Ak darig da, e hectare, mica, e tot jaxe, da, e hectare, tu dai, i tot folosi, ma da, mien. Mod de, kada au hedut paseps, sad au ești paseps, comunalul harjeps, da, se șemne. O, atasim, atas, atas, atiatas kvadratul metri, Holandia și ski, tot hoi, tot hoi, atas dolar ze meci, veri zleva. Șemosaul se veri zleva, ara mogemas, șemosaul. Ima ze meci, veri zleva. Ureb zeți roi ierun, ceva permele ba da, la vas pocu se vii atar. Da ușuat holandiz doneze, avem tot unde lareș, ho vei rava. Nu tot cum te iatasi lari gamoita nai kidal. Harci ho iknevat. Ai ot iatasi larit. Soprechips horima ojach ma, hutsulia nu rogor da iscopos. Telit zis gan malobaș, es guara rei ieruri. Și nici sem ragat să da ușu, arui ce ha. Subsidia sa ha ragat ho vigone, ha ha sa trovi cu lari, ha ragat sa suki asește. Modib gau cadau hedot, ho benzini, dizeli, are ot hilari. Soplis meu nu, sac mod energote evadie, da? Nu trebuie să cicin, dar hectar ze, nu s-a dat, cutasi litra, s-a trăit minimum minda. Cutasi litra, s-a trăit, că uria ta silaria. Oela ceni pesticidi, rustavis azotis garda, oela sasuki, ari șemotanili. I cuadre, medagura mi-a ceartul lui, to avigepti,
მომწოდებლისგან რაღაცას გაზაფხულზე, ვიხდიდი შემოდგომით. Მოსული იყო ეს ამბავი, ხდებოდა. Ეხლა რო იღებ, თუ გაძლევენ, აგიფიქსირებენ დოლარში. ესეც ხარჯია, რა თქმა უნდა. 20 წელი ხო ამ საქმეში ვართ უკვე დაახლოებით. Არ მახსოვს წელიწადი, რომ არ გაძვირებულიყოს რაღაც პროდუქტი. Არ მახსოვს. Ai, amaze mi-i dat zustat, ho? Ai, sasuki, ai, igive, complexuri sasuki, davit, cred, ormuz da hutil arit, echlaris, igive, igive sasuki, igive da pasueba, nu da ușuat. As os da hutil arit. Rustavis azoti, davit, cred, os da tertmeti, os da rual arit, si ho, echlaris, rustav și arit, samos da hutil arit, samos sare. Harji, ikida nakchamota na rođde voda, jer ti manca na situație, oras ormuz da hutil arit, echlaris, igive pasi, igive arit, hutasil arit. Da, amdros, სოფლის მეურნეობის პროდუქცია იგივე ჩვენი რეგიონისთვის რაც არის არსებითი ხო კარტოფილი პირობითად იგივე ზრდა არ არის პროპორციაში რა თუ გირდა 45 თეთრი 90 ლარი ღირს აქ ადგილზე ხა თბილისი შეიძლება 2 ლარი ღირდეს მაგრამ ხო ხვდებით ნუ არ არის თანაფარდო ზრდაში და ამ დროს ჩვენი ყველა ხარჯი ყველა ფერმერის ხარჯი იზრდება რა იქ საწვავის ხარჯი მანქანის ხარჯი იზრდება იზრდება პესტიციდების ხარჯი კომუნალურ ხარჯები იზრდება დენის ფურს თუ იხდი და ფერმერის სიტყვაზე მოჭრილად 10-15 ლარი უწევდა ეხლა უწევთ 60-70 ლარი ეს ყველაფერი ადამიანის მოთხოვნილებებს ხო ნუ წამალი სხვა ფასი გახდა ყველაფერი ოჯახია ყველა ხო ყველა ჩავიხედავ ჩვენთან ხუცულიანი ოჯახს რა სჭირდება რა სჭირდებოდა 10 წლის წინ რა სჭირდება დღეს ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მე მიაგდებს ადამიანი და გარბის პოლონეთში მანდილოსნე მიდიან Italiași, șarșa Nico, Zalian Didi problema, mușaheli, musaulis, ageba, dabinaveba. Și am văzut, Mihual Permeri, da, nu, rabdeți gine, când ești parte, șentaj de tractor, de șentaj, am luat șentaj, am luat șentaj, musaulis, ageba, sunt da, helebi. Ეს ხელი პრობლემა. Აი კიდევ ერთი პრობლემა, რაზეც თითქმის ყოველწლიურად ვაწყდებით ხოლმე და თვითონ ფერმერებიც ამაზე ჩივიან. Აი არის ხოლმე რაღაცა გარკვეულწილად პროდუქცია, რომელიც დიდი რაოდენობით მოდის კონკრეტულ წელს. Მაგალითად, ვთქვათ, შარშანი იყო, თუ შარშანწინ კომბოსტოს ფასი, ნუ საერთოდ ქონდა და მოსახლეობამ გადაყარა, ხო? წელს ქონდა. Აი მაგას ვამბობ, ხო, რაღაცნაირად მოკლევაც არ ხდება, აი ბაზრის მოკლევა რა არის საჭირო, რა რაოდენობით ne bitu na daite sau ai realura dar tu ara este problema de meore are kide isra tu cata șarșanți în magali tat igive valis mosahle obaza ce rode sa scava kate ci ujeti pirda pir tu cata ai ce ne agar dau te sau combosto sa agar gawe care bite princip și aset knes ho mem goni da realura ho sua anu sus sua surati mi viget ama stand dacă și rebi trogor hte ba kide da ai i sambavi ce ne adres mi se obret am temaze rode sa tu cata igive permere bi ertimi martule bitroța uita ვარდებოდნენ და შემდეგ უკვე ამ ყოფითი პირობების გაუარესების გამო მათ ისევ დაიწყეს ვთქვათ ცოცოტა, ვთქვათ სხვადასხვა ტიპის ბოსნეულის მოყვანა იმისათვის რომ ყიდვა აღარ დაჭიროებოდეს. აი აფერხებს თუ არა ზოგადად ვთქვათ მსგავსი ტიპის ესეთი გადაწყვეტილებები ან განვითარების პროცესი. სხვადასხვა კულტურების ახალი კულტურების მოყვანის ტრა ასე ვთქვათ ტენდენცია საკმაოდ დაბალია, ესედაც ასე ვთქვათ, კატეგორია გლეხები, რომლებსაც სიახლეების შემოტანა უჭირთ. მიმღებლობის, კი, მიმღებლობა და ახალი კულტურები იმ შემთხვევაშია ასე ვთქვათ, საინტერესო მათთვის თუ ძალიან ძვირი ხირს ბაზარზე და დიდი მოთხოვნა ამ პროდუქციაზე. თუმცა აი ისე ვიმეორებ, სადღაც აი 15-20 წლის განმავლობაში არის რამოდენიმე კულტურა, რომელიც დაინერგა საქართველოში და ნუ მეტნაკლებად უკვე და მეცინავები არიან სხვა თქვენი კულტურა იგივე ვალელები საკმაოდ ხო იგივე ყვავილოვანი ბროკოლი ნუ ეს რა თუნდაც 10 წლის წინ არც იცოდნენ რა არ თვითონ იცოდნენ და არც მომხმარებელმა იცოდა ეხლა უკვე ეს დაინერგა დავამახვილებ ყურადღებას ეს ძალიან მნიშვნელოვანი რასაც წამყვან ქვეყნებში უჭირთ ამისი გადაწყვეტა ეს არის მოსახლეობის სოფლის მოსახლეობის დაბერება ანუ ახალგაზრდები მიდიან ქალაქში, ევროპაში უკვე და სხვა ქვეყნებში და რუსეთში იგივე ჩვენი სომხური თემის წარმომადგენლებიც ისე ძალიან აქტიურად მიდიან წელსაც სხვათა შორის მიუხედავად ამ ასე თქვა დაძაბულობისა რუსეთ-უკრაინას შორის და რჩება სოფელში ის კატეგორია რომელსაც აი ძალიან უჭირს ფიზიკურად უკვე რა და ბერდება ეს მოსახლეობა და შესაბამისად ცდილობს რომ საკარმიდან მონაკვეთს მოუაროს ფიზიკურად რასაც გაწოდება და მეორე პრობლემა რაც თავის ხო თავის ხო სხვადასხვა ტიპის კულტურა თუნდაც შერეული და იმდენი და კარტოფილი და თესოს სიტყვაზე რომ ანუ შემოსავალიც ქონდეს შემოდგომით ზამთრის პერიოდში
აქ და ამ დროს რატო ამახვილებ ამაზე ყურადღება? ეს პირდაპირ კავშირშია ტექნოლოგიურ სიმწირესთან, ასე ვთქვა, ტექნოლოგიებთან, ტრაქტორებთან, მისაბმელებთან და ასე შემდეგ. ბოლო 15-20 წლის განმავლობაში იგივე მეკარტოფილეობა თუნდაც, იგივე სხვა ბოსტნეული კულტურების წარმოება, რომელიც ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს საქართველოს, ანუ სარგავები, სათესები, მოსავლის აღებები, საწამლე, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიური, უკვე დრონებით იწამლება მთელ ევროპაში და მსოფლიოში. ასე ვთქვათ, აქ ამინც აღარა აქვს მნიშვნელობა და ათასი რაღაც ტექნოლოგიური სენსორები, ბევრნაირი დაავადებები სენსორები, მონიტორინგის სისტემები. პრაქტიკულად აქ ყველაფერში ჩამორჩებით. ყველაფერში. კი, ერთეული შემთხვევები საქართველოში ნახავ ძალიან მაღალ ტექნოლოგიურ ბაღებსაც, მაგრამ ერთეულებია ეს რა. მასას ვერ ქმნი. სას დიდი ფული ჩაიდო იქ კეთება. კი, იგივე თხილის ბიზნესში მაგალითად ძალიან სერიოზულში. ხო, ნუ იქ უზარმაზარი რაღაცები კეთდება, ნუ მართლა სასწაულები, მაგრამ ისევ იმეორებ, ეს არის ერთეული შემთხვევები. მასებში ეს არ არის. ეს არ ქნის სურათს რეალურად, თქვათ რა ხდება ქვეყანაში. კარტოფილის მოსავლის აღება, ნუ ბოლო ვიტყვი, თამამად ვიტყვი, რომ 3 წლის განმავლობაში გახდა კატასტროფა ბევრი გლეხისთვის და ფერმერისთვის უფრო რა. ფერმერისთვის ვამბობ, ვისაც 5 ჰექტარზე ზემოთ აქვს. იმიტომ რომ მუშახელი. ხო, მუშახელი გჭირდება ბლომად და 40 კაცი გჭირდება დღეში მაგალითად რა. რომ აი აიღო, წაიღო, გადაამუშავო და დაახარისხო და დაასაწყობო და ასე შემდეგ რა. რეალურად ეს აღარ არის და ამავე დროს ტექნოლოგიებიც არ არის. თუ ერთ სოფელში მოიყარა სამა ფერმერმა მეტნაკლებად სხვილმა, აი კატასტროფა ხდება იმ აი ერთ პერიოდში ჭირდება, ხო, ხა ჩვენ არ ვარ სიტყვა საადრო და რაღაც დროში გაწელო და სხვადასხვა სეგმენტი კონდეს. ჩვენ თაგვიწევს სექტემბერში და ამოიღო ამოსაღები. შარშე მაგალითად წვიმა იყო სექტემბერში და ჩვენი და ახალქალაქის კარტოფილის აღება დაემთხვა ერთმანეთს ოქტომბერში. ახალქალაქის კარტოფილის აღება ღირდა ერთი მუშახელი ღირდა 90 ლარი. და ამ დროს დღე ამ დროს ჩვენთან საერთოდ არ არის ევროპაში კარტოფილსირებენ მექანიზებულად. თლიანად საერთოდ ჭირდებათ ადამიანი, ორი კაცია, რომელიც ტრაქტორს მართავს და ერთი საწყობში ხვდება იმ ტრაქტორს, რომელიც გადაცლის. ჩვენ ნუ ისე ვიქავართ. იგივე ბოსტეული გურამი რა თქვა ტექნოლოგიურად. სხვათაშორის აი შიპს მექანიზატორი შეიქმნა. შიპს მექანიზატორში მოიყარა თავის დროზე აი უნიკალურმა ტექნიკამ. აი უნიკალურმა ეგეთ მაგ ტიპის ტექნიკა აი ხშირ შემთხვევაში რაღაც ჭირდებოდა ხოლმე. იტალიაში, გერმანიაშიც კი იმ აი იმ მოდელს, ხო, უკანასკნელ მოდელის რაც არ ქონდათ ბევრ ფერმერს რა. იქაც ლიზინგით არის აწყობილი ეს ყველაფერი და ნუ შეიძლება კონდეს 1980-ში გამოშვებული რაღაც ტექნიკა, მაგრამ ნუ ლიზინგით მერე ჩაანაცვლოს, მაგრამ ის ტექნიკა რაც ჩვენთან იყო, აი 2000 სულახლები გამოყოფილი 11-ში 12-ში სულახლები ბევრი ისე წავიდა და ისე გაიყიდა არც უხმარიათ ადამიანებს. არ გამოუყენებია. და შეიძლება გაკეთდეს, იმიტომ რომ წეხან ახლა გურამი საუბრობდა, რომ პერიოდულად სუგესმის, რომ რაღაცა სუბსიდირება ხდება სოფლის მეურნეობის სფეროში, რაღაცა სახელმწიფო თითქოს ეხმარება გლეხებს, მაგრამ შედეგად ვიღებთ იმას, რომ უკან მივდივართ წინსვლის მაგივრად, ხო? კი ბატონო, საუბრობთ იმაზე, რომ კომპლექსურია ეს პრობლემა და ეს ერთი ხელის დაქნევით არ გაკეთდება, მაგრამ აი სწორი მიმართულება რა იქნება? ანუ ორი თემაა რა. ერთი ის, რომ სახელმწიფო საკუთრებაში კიდევ დიდი რაოდენობით მიწარჩება რა. ის რაც დარიგდა და კერძო საკუთრებაში ძალიან ფრაგმენტირებულია და იქ რაღაც განვითარებაზე ლაპარაკი ზედმეტია, თუ არ გაიყიდა, არ გაერთიან და გამოერთიან, ან ნებისმიერ შემთხვევაში ინდუსტრიულ სოფლის მეურნეობასაც კი სჭირდება დიდი ფართობი, რაღაცა გონივრული სოფლის მეურნეობა რო აწარმო. დიდი რაოდენობა მიწების ჯერ კიდე სახელმწიფო საკუთრებაში. იმ მიწების გასხვისება უნდა მოხდეს ყველა შემთხვევაში. უნდა მოხდეს რაღაც იმ პირობებით, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს ირიგაციას. ერთადერთი საკითხი, რაც სახელმწიფო ჩემი გადმოსახედი და რაც გლეხი ვერ მოერეოდა ფერმერი, ეს არის ირიგაცია. მასშტაბური პროექტებია გასაკეთებელი. მეორე მიმართულება იგივე რძის და მეხორცეობის ხორცის წარმოების ფერმერს უნდა არ უნდა უჭირდეს მისვლა მთაში საძოვარზე. ესეც სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტები სახელმწიფო უნდა უზრუნველყოფს. და ნუ საბანკო სესხები, გონივრული საბანკო სესხები რაღაც არ ვიცი ხა ეს როგორ მოხდება საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ პროცენტი საკმაოდ მაღალია და იმ პირველ ეწერს უწევს ადამიანს რაღაც ან პროცენტის გადახდა მაინც და ესეც დიდ ასე ვთქვათ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ხო? და ნუ სახალ და პლუს კიდე არა ადამიანს ვერ ურჩევთ, გინდათ რა ეს დათესე გინდა, იმიტომ რომ ურჩიო დათესოს ეს და მეერე მოხდეს რაღაც პრობლემა, ეგეც საკმაოდ ისეთისა. ნუ კიდე ვიძახი მიწის ფართო მიწების ასე ვთქვათ ფართობის გაზრდა და ნუ სახელმწიფო ვერ დაასრულა საკატასტროფო აზომები, წარმოიდგინე ჯერ კიდე.
Cerkii de, anu, puțul i-am perspectiva ze gatul i-am tel sahrețe, puși, ramne, uzdațele, ramne, smice, dar e bureda. Aragoax, etiani, sa cadastro sistem. Mă sa hleba, zirita, dat kim sarc, au da sa smelizlis problema asta, infrastructura sa sahele, psma, insoplis, me orne, obiska, mitare, bisak, mașe, raspicros, mă sa hleba, ra probleme, pshedau, ola ze sahre, pot mă sa guarebels, mă usmin, otmatta, șem de canoc, ze caubari. Dacă vi cor, avi de vam va uceri si mas. Rad smo mival agro imaši, da, ali da vragat vragat se. Ja sam den ik ne vada. Im asilari spargleši rad smo mival. Kamo vidan da vohmar kanev si sebe. Kargi ja, kargi, kargi, gledaj tu kargi. Kargi pro bebe, helša bim pro nas je kajdis, kajdans. Tako se kako kargi. A za to bi kupilo ko benzin i po kargi. Ori ja tas kutasi na jeho, sa Nerei care, nerei care dar avem. Ami o zăcu timi așezi. O zăcu timi așezi unda, eu o să ertat gîsesc. O zăcu timi așezi ertat dar avem sara, cum ți reșo băsă. Răși că mamă care ne bude ceasul cu credit mine, răgat schiam chimicat, este răgat să aștepti. Tu dari am guiern moi tân, e chiar răgat rosa un chiar dari ge băt, ha vii rosa unda dari ge boli co. Chiar suco date silița așa, visat șesat amlico na imanat cășeț amlau, e chiar răgat rosa gări. Da, e chiar salier căs tu boctu. Salier căs argaz leven mire vingat. Unda condes, hectare de ora sormos da ati metro. Să cu treba și ro mocțe nu e grei da fie. Ise da guiane bule, n-am bile da guiane bule. Ai să suki șeț leva care gamoi e no să da mian. Să ta ki dero da guiane. Da guiane bule a zalian. Pasporti da mi tanu. Șeni, șuilisa, dlisa, mere, helida, muatero, magna, nu am ce nici urat argida. Așa da ce am avut, ori mare trahi, oare e bilet. E ce am avut, cu ce mare timp, da, ce am avut, ai pulia, ai mărcea. Dectari da contest ca forme bulino, miu, samasilariu. Hauhi, mi se apsuie gara mușa, e smagis bulize. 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 Mi se apsuie gara Marto, cahete, amume, cahete, zic, mă se uliania. Mă uliesc, mă se uliania, cahete, canara, mă uliania, mă uliania. Teli, mi-i vrei să ne bei să vei da omul și avea beli, vehar, mă se schalhi, ca să racna. Cola peri zuiri, sateți le masala zuiri, salirca zuiri, tractor, mă se hureba zuiri, da, barit, hiracna, schalhma. Grehi, mă se nilia, gata. Ჩვენი საქმე ნამდვილად არ არის. არა, დაუკეთო კარები და შუა. ეს შეკი ფქვილი რა 80 ლარი ეღირება, რაღა გინდა მეტი გააკეთო. ჩამოხვალ და ხუთ ლარად რო ყველს რო ვერ გაყიდი, რაღა უნდა გააკეთო. ეს არის გლეხების დაცინვა და მეტი არაფერი. 300 ლარად რამდენი ლიტრა სალიერკა მომივაბა მითხარით, რომ მე სიტყვაზე მთაში ვიმყოფინო მაინც. მიწების გაფრთხება რა პრობლემა გაგვიხადეს. ჯერ შევარნადის დროს თვითონ საკუთრებაში მოქცეს, მერე ის ისა გააუქმეს ახლა ახლიდან. მერე იმდენი პრობლემა წამოჭიმეს ამიწების გაუქმება გაფორმებაზე. ყველა სამეზობლოსთან სადაოა, მაგათი აზრით. რა ვიცი ჩვენ არ დავდოთ ეგენი რას დაობენ აზრზე არავა. არაფრით არ გამიფორმეს და დავანებე შუაგზაში ჩავა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, პრინციპში მოსახლეობის მოსაზრებაც იდენტურია, რაზეც უკვე თქვენ ისაუბრეთ. აი რომ გითხრათ საზოგადოებრივი ორგანიზაციების როლი. აი რაში შეიძლება ვთქვათ ეს ასე ვთქვათ საკითხი ეს პრობლემები უკვე 1000 ჯერ არის ნასაუბრები რეალურად დეკლარირებულიც არის ფურცელზე, მაგრამ აი რაში შეიძლება დაეხმაროს ვთქვათ საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს, გარდა იმისა, რომ ვთქვათ ვიცით, რომ არ აქვთ ეს წყალი, არ აქვთ გზა, არ აქვთ, მაგრამ სახელმწიფო ხშირად გვეუბნება, რომ იცი რა, ჩვენ ვაცხადებთ გრანტებს, რომელშიც ვერ იღებენ ვთქვათ მონაწილეობას ადგილობრივები. არის მეორე საკითხი, რომ იცი რა,
სახელმწიფო ენაზეა და ნუ ჩვენთან ახლა ჯავახეთია და ამბობენ რომ ეთნიკური უმცირესობების დასახლებული ადგილები და თქვათ უჭირთ მათ მონაწილეობა ამ გრანტებში. რამდენად რეალურია ეს მიზეზები და რამდენად რეალურია თქვათ იგივე ამ მსგავსი ტიპის შეთავაზებებით პრობლემების გარკვეულწილად გადაჭრა მაინც. ერთ სიტყვით რომ შევაფასო ყველაფერს აქვს თანმიმდევრულობა რა. თანმიმდევრულობაში მასაც მოისაზრებოდ რომ ისე იგივეს გამომეორებ რომ აი წლევანდელი ეს ვაუჩერიზაციის პროგრამა ხო აი გეგონებ თავ ასე ვთქვათ ციდან დაგვეცა თავზე რა რომელიც არ ექნება ამას ეფექტი ასეთ ტიპის ასე ვთქვათ ფრაგმენტულ დახმარებებს წალებში არ აქვს ეფექტი ძელოდიან აქ აქვს აი ძალიან აი ერთთვიანი ერთი თვის შემდეგ როცა ეს ვაუჩერები აი ძალიან სწრაფად ამოიწურება არავის არ ემახსოვრება ეს პროექტი არც ფერმერებს ხო არც ფერმერებს და არც საკმაოდ ნუ 95 ხო არა მთლიანობაში მილიარდს გაწდით არა ამ აუჩერის ტიპის რაღაცა ხო ასეთი ტიპის დახმარება ჯერ კიდევ ხო გახსოვთ ისინი საერთოდ რა რა იყიდებოდა ვერ გაიგები პირველ წელს ხო ნუ ეგ 2013 წელს არ საუბრო მე იმასაც კი გავიხსენებ რომ თუნდაც მე მგონი 2007 იყო პირველი აზოტების აზოტო მარაზოტი და უცხოთა დიზელი ხო საცილებელი. ახლა რა ესეთი რაღაც სისულელებიც იყო, შეიძლება ითქვას რა. და მოკლედ აი ასეთი ფრაგმენტულობა და დაქსაქსულობა იდეებში, ასე ვთქვათ, აი არასწორია რა. ხო, ამ ხელა ფულის დახარჯვა შეიძლება იგივე ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, ყველა დონეზე შეიძლება აქ ვისაუბროთ. მე პირადად ხო წლებია ვესწრები ბიუჯეტის განხილვებს და ასე შემდეგ რა. და სულ ვაყენებ სოფლის მეურნეობის პრობლემებს, რა თქმა უნდა, ჩვენი მიმართულება, ჩვენი ორგანიზაციის და კონკრეტულ პასუხებს ვერ ღებულობ ადგილობრივ დონეზე, იმიტომ რომ ნუ პრეროგატივა არ არის, უფლებამოსილებები არ აქვთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ რაღაცა არსებობს, რომლის გაკეთება შეიძლება რა. სხვადასხვა დროს სხვადასხვა ინიციატივები მქონდა და ყველა დონეზეა სამუშაო. ჩვენ არ ორგანიზაციები შეიძლება ამ მუნიციპალიტეტს სამცხე-ჯავახეთის დონეზე მუშაობდეს, მაგრამ იგივე შეიძლება ცენტრალურ დონეზეც ბერმა ორგანიზაციამ თავისი ინიციატივები წარმოადგინოს სამთავრობო და საპარლამენტო დონეზე. რომელიც აი რა თქმა უნდა ისე ბიუჯეტირებას და ფინანსებსთან არის დაკავშირებული, მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ჩვენ ქვეყანაში ისეა ისეა ყველაფერი, რომ სოფლის მეურნეობა უკანა პლანზე იხევს, როცა სხვა პოლიტიკური ასე ვთქვათ მიმართულებები დუღს და შესაბამისად არავის არ ახსოვს ეს მიმართულება, რომ სადაც მოსახლეობის 40%-ზე დეკლარირებული დათ არის წინ. აი 40%-ზე მეტია ჩართული სოფლის მეურნეობაში. ეს არის კატასტროფული, ეს ცუდი ნიშანია, ეს არ არის კარგი ნიშანი. სადაც აფრიკის ქვეყნების ძალის განვითარებული აფრიკის ეგეც. ანუ ხო, ისე ვიმეორებ ზურამ კარგად თქვა, ყველა განვითარებული ქვეყანას ქვეყნის სოფლის მეურნეობა, ეს არის მოწინავე ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი, ჰოლანდია, ევროპის წამყვან გერმანია და ასე შემდეგ. მოსახლეობის 1%-ზე მეტი არ არის ჩართული სოფლის მეურნეობაში. ეს რატომ არის? იმიტომ რომ აუდიან, ასე ვთქვათ, კი ბევრი მიწა აქვს, მაგრამ ტექნოლოგიურად მაღალ დონეზე არიან ტრაქტორები, ასე ვთქვათ, სასაწყობო ფართები, ყველაფერი გამართულია ინფრასტრუქტურად და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, და სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული სხვადასხვა სფეროები, ეს არის განათლების იგივე გადამუშავება და ასე შემდეგ, აქ არის 5%-ზე მეტი არ არის ჩართული სოფლის აი ამ მიმართულებაში მთლიანად ქვეყნის მოსახლეობის და ეს არის ის მაჩვენებლები, რასაც უნდა ვესწრაფოდეთ და რისკენაც უნდა მივდიოდეთ. ხო, მიძახოთ და დავაბრუნოთ ხალხის სოფელში. ხო, აი უცბად ვიღაცა გამოვა პარლამენტში და იტყვის, რომ აი სოფელში სოფლები იცლება. სოფლები იცლება, ну, რაღაცა აქვს თავისი კავშირი, მიზეზშეგდებური კავშირები აქვს ამას რა. და არაბუნებრიობა და რაღაც ხელოვნური ასე თქვა ჩარევა აქ არ გშველის რა. აი თარო შევაჯამოთ, ხა პრინციპში ძირითადი პრობლემები საუბრისას რაც გამოიკვეთა, მაინც არის მიგრაცია, დაბერება სოფლის ასე ვთქვათ, საირიგაციო სისტემების უქონლობა, ინფრასტრუქტურა ზოგადად, დიახ. აი
Da, rătăcim tavaria, tamnim de rulă, băi, ha bolos rătăcit cu aguram. Mara, ai ră, risi brali, iar gorgoniat. Es arisi mitoro, ce n-ar cuau specialiste. Pisa ta n-a dobt cu atminte se centralize bula cehe, dar să cartoloși surat da it uisro. Cu atu oțili tradizeli, chiar un negat se imitoro, sau plis meorne obagana uitaro, cu atu hat ipis mit goma axa, ci ro, tu cu guacus ganet le bis problema, am imartule bit, da. Politizele bule, bai la fel, ce uite, da. Sabolul jamși. Igi o țilitra dizelis gatsema sa în arat sa efecti, cu el am zis, are câteva magrame sa risi, moment istuis, la sa că te beli, da, nu a spus da bo guarde se sacme, arat masa udă, cu smago pilde sa la para copomis. Ho, problema guax, ertiani hedoara guax, anu, helisupleba, itsuleba, aratu itsuleba, ertegi helisuplebi spirobe, psitski, ertegi anu mizaniara, aptrovel, tu sra, anu, akeda nakuda mi videt. Da, este mi-a spus Alex Zaid, Suleba Hanak, dar putem mi-a divertat Hanik. Pe uri probleme are. Hai, ghiu, ai, e ca 800 milioane lari, va ucere. Să-i arma din Romeniu, concretul regiun și de Harjul Goercen, zici. Tu unde ți-a vrut să-mi scăgea o hetă, 800 milioane, dar Goercen, infrastructura Z, da, irigația Z, irobitat. Hora efectiv e cneboda. Zelua din presiune, da, sacfe, mi-a probleme, mi-a dat cneboda, e ca Romeniu domnul. Vigat sam da gada cu toți rodo, ahal cihis municipalității, sami tidi sagu bariga ketes, sclișem crebi, sa irigați usi, iar am din ea da mi-e da sacreba, ger șene bolo baze, ho? Ai e geti tipi sa ragat sebi da gaga ketes, dar da raruice, zug samocilari mă uci. Pe urs sfata și urs de hbagat, me permeru arșem, armeheba, intro, hectar de ozda huce meti. Pe urs arheba, intro, ozda huce mi-a sezi naglebi dar ceau cu emisia, da gaga da. Da, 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 Sucesul calacșit horos. Ai cardam, arătam din teorul politic, sa ce înguac valde bule pe birou, mai ce ți rebis, hoșe crule, bis, helmut, erișem, de gdagu, echisra, ho, rogor, guac, sac, meram, te ned, miuice, obțin, asutcat, n-a bici, obit, miuhe, de odi, mi s-ar rom, asoci rebis, hoșe crule, bis, helmut, eram, ce în, asutcat, peuri, mi martule, bis, gagu, rocari, dar am de ned, visar, geblet, am gare buligarit, tu ce eleva. Ei, visar, eu, ți-a gătui, nu ruseci. Ara, nu, ho, nu, sac ma od nelite pe bitmi, de se am cotrit. Mi-a se tulirom, upromete efect ismota na șezlo, am TCFT, met is șeuzlia, ki cerki de uhax, am isi sa șorle barat cum am dat. Ubrolo, dar maruici, ai ise ura stabiluri care mu, cum nisam, am situația strom, ce ni producția zăm, odhonat, naclebieda, arți interes de bine, de data asta, ce ni fergau divert, vârșeau divert, activul ăsta, imitor, ertguarovani, erti producti, sotagus. Arat cum am dat, didi pulis de harjuș, șemtrova și nebismie producție, și izleba, izcotebi, și eu au sot. Rad guax gamu copilii, ce în sopsmenul nu bismi martule bit tundat. Magram mama să-i se umoru, didi tanhebri și de ba. Ise tiri rogor, ce magal tat, i se agare, ce și udabună și da, i harge. Ic imteni icne, ba rog, ale în bevri să exportă, să tocă producția icne. Ai se unic aluri perma și aici, bai, perma mi-e urneu, bai, și aici, na, marto nu știe care are, sau bai, care este peuri, scoami martule bit, romle bit. Alian, cu ea nu urat ca ai tola, am lucrat. Da, asta timp e urne obe bucce de bobe. Rea resursi, ac sam trăgea o hăț, nu, agrarul region, nu uit la uit, magram, cu atai, storat gamu, ca ne bișem tola și, da, tipis, sarge pe lișe, zile pe migos, rogurt region, ma, sebe, concretul, ma, permere, ma. Ce vilie, nu, storat tot au gegmau, dar arat, ca va câte gegmau, huțelian, spirovitat. Ragat mizanze, ce mi-a dat musahide? Bine, trebuie ragat să spun că pe hoțele engle cum a zis Rusau, pe hoțele engle cum a ragat zelva de ani, erau și regon, sau plus minus ne omoră și ai zhalien bucle va de ani. Colaz bucle va de ani, ragat să șeile ba hoțit să-l tica da. Colaz mizuga dat. Ola prin privatize bis da, mi se mom creval. O gasul se bis, magra, nu erti sa și tendenția regionistului, ti s-a zore bis ceag de bașel, anu. Uda gasquistes, magram, uda mohtes iseti adamianebis, vinc perma, anu vinc ik piradat imușebs, imitor ro, didi saptkhia imis, rats daushot jaoxechia, anu vigatsa miqidos da mere daiqos gadakiraveba da amaze didi pulis keteba. Realurat, chven shemtkhovashi igive su su gakivian kholme, chventan itsian ro bio ragats, nu nisha aris, Europistvisats didi nisha, igive khortsis tsarmoebis, barshi chota rtulad guaks sakme mitsis resursis, magra tashi guaks zalyan didi resursi, rats sazapkhulo sazovrebis, nu arvitsi, iseti mashtabebia ro
შეიძლება ნუ აი რაღაც ერთი დიდი სეგმენტი მეცხოველეობის ხორცის წარმოებაზე გადაერთოს და პირდაპირ მომივებათ ეს ევროპის რაღაც ბაზრებს შეიძლება ეს თუ ფული ჩაიდება სწორედ და კარგად გაკეთდება აი ესეთ ანუ უნდა შეიქმნას ჯგუფი რომელიც დაჯდება იმუშავებს გააკეთებს დადებს რაღაც დასკვნას და მიზან მიმართულად ამ საქმეზე ნაბიჯ-ნაბიჯ წერს ეს გაკეთეს მომორწეს ეს თაში სხვათაშორის დიდი პრობლემა სასმელი წყალი პირუტყვის იმის და მიხვედრო საძოვარი ძალიან ბევრი გვაქვს აი ძალიან ბევრი რამდენიმე 10,000-ობით სულის წყალი არ არის ფერმისთვის ნუ ადამიანი რო აღვა წემს იქ ელექტროენერგია უნდა ხო რაღაც დასალევი წყალი უნდა რაღაც აი ყველაფერი კომპლექსში შეგასახილები და ჯავახეთის საძოვრებზე ყოველთვის პრობლემა იგივე იჯარების გაცემების პრობლემები და ასე შემდეგ და იქ მომთაბარეობის პრობლემები რომლებიც იქნება და დიდი დაპირისპირებებია მე ადგილობრივებთან ჩამ მეცხვარეებთან. კარგად დინამიურად განვითარებადი და გასაღებადი ბიზნესი იყო ცხვარი და ანუ ეგრევე ჩდებოდა საძოვრებზე მოთხოვნები. საკმაოდ დიდი ფულის თემა, საძოვრის ქირაობა, გაქირავება და ასე. აი, ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობა თუ გამოიღებს შედეგს? იგივე ფერმერებთან, იგივე გლეხებთან, თქვა და მეორად და სისტემატურად თანმიმდევრულად კი გამოიღებს, ნამდვილად გამოიღებს შედეგს და გამოუღია კიდევაც ესეთი შედეგები სხვადასხვა დროს, თუნდაც მე პირადად ყოფილი რა ასეთ პროექტებში ჩართული და სხვადასხვა პროექტებში არ გეგონოთ რომ ერთ რომელიმე პროექტს ვასახელებ მინახია ზოგი და ზოგი კიდევ უბრალოდ ჩვენეთი თან ყოფილი ვარ ჩართული და თუ შეწყდა როდის ანუ ერთ წელიწადს ასე თქვა ცნობიერებაზე იმუშავე იქ სადემონსტრაციო ნაკვეთებია ჩვენი ახალი კულტურებია ჩვენი იგივე აი რაღაცას გავიხსენებ ზურალსაც ძალიან კარგად ახსოვს ეს არის სადღაც დიდი ხანი არ არის სულ რაღაც 7-8 წელია გასული, როცა ბროკოლი პირველად დავდავრგეთ ჩვენ სადემონსტრაციო ნაკვეთში აქვე წნეში და ბროკოლის მოსავალი რო ავიღეთ ეს ყუთებით, ხო? ვერ გავყიდეთ ადგილობრივ ბაზარში, ვერ არიცოდნენ რა იყო ეს კულტურა რა, მართლა გეუბნებით და ჩუქნიდით ხალხს პარკებში უწყობდით და ჩუქნიდით და იმას რა ქვია, პატარა ფურცელზე ამობიჭდეთ კიდე სხვადასხვა კულინარული რეცეპტები რასთან ერთად გემრიელი და ამას ვაძლევდით და ახლა უკვე ეს აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ შეიძლება ეს პატარა რაღაცა ის იყოს. ეს ზირადღირებული პროდუქტია. ახლა უკვე ესეთი მოთხოვნადი პროდუქტები. ანუ ასეთი ტიპის თანმიმდევრული მოქმედება, ხო, ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს რა, მაგრამ ისევე მეორე თუ ერთი წელიწადი რაღაცაზე აქცენტს აკეთებ მეორე წელიწადზე, მეორეზე ხტები, ხო? აი ეს აბნევს ყველას, თვითონ სოფლის მოსახლეობასაც აბნევს და ასე შემდეგ რა. რა თქმა უნდა, მეკარტოფილეობა ისეთი დარგია, რომელიც ახალციხის ბრენდია. კარგი გაგებით და ეს უნდა შევინარჩუნოთ რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს კარტოფილს ჭირდება ნაკვეთმონაცვლეობა. ძალიან მნიშვნელოვანი ნაკვეთმონაცვლეობა, რომელიც სხვა კულტურებმა უნდა ჩაანაცვლონ და ესეთი ტიპის კულტურების გამოძებნა და მოძებნა და მე დანერგვა და გაყიდვა და ასე ვთქვათ, ყველაფერი უნდა იცოდეს ფერმერმა. და ეს არის კომპლექსური მიდგომა მთლიანად და წყლის გარეშე და მიწის გარეშე მოიხსენებთ, არაფერი არ გამოდის სოფლის მეურნეობა მიწასთან არ ვიდოდეთ. საკმარისია თუ არა ყურადღება და ეს რამდენად თანმიმდევრულია, თუნდაც ეს საზოგადოებრივი ორგანიზაციების მუშაობა მიმართულებით თუ მაინც კი, ჩვენ რეგიონზე ასე. საქართველოს საკმაოდ ისეთი ნუ რაღაც პროექტები არის პერიოდულად ჩდება, მაგრამ არის საკმაოდ დიდი პრობლემა რა. რეგიონების განვითარების რაღაც სოფლის მეურნეობაზე ორიენტირებული პროდუქტის ორგანიზაციები რატომღაც თავს იყრიან დედაქალაქში. და ნუ იქ სიტყვაზე 10-კაციანი სტაფია ან 20-კაციანი სტაფია და რეგიონში შეიძლება ერთი იყოს, ან ორი იყავდეს, კიდე წარმოდგენილი. ნუ რეგიონს დავეხმაროთ, რეგიონს დავეხმაროთ, ან თუ დაგეს დონორების ხშირი ის არის ხოლმე. აი რეგიონში არ არის ორგანიზაცია. როგორ არ არის ორგანიზაცია, მაგრამ იმ ორგანიზაცია მუშაობაა საჭირო კიდე რა. ეხლა ჩვენთან რეგიონში სოფლის მეურნეობაზე ორიენტირებული ორგანიზაცია, ნუ არ თითქოს ჩამოსათვლელი იქნება, ხო? ჩვენ ვართ ვიცი და ნუ კიდე ნუ ხო, მახარი ახალქალაქში და დანარჩენებისია რა. ხანდახან არიან სოფლის მეურნეობა ჩართული თუ ვიღაცას თხოვს ხოლმე. ეგრე იცია ხოლმე. თბილისთან დაუკავშირდებია რომელიღაც ორგანიზაციას და ნუ ის არ არის პროფილური სოფლის მეურნეობა. ნუ რა იღებ ერთ პროექტში მიიღებს მონაწილეობას და კადრების გაზდაა პრობლემა. იმის გამო რომ არ არის მსგავსი პროექტები ადგილზე, ხო? ეხლა ადამიანი რომ მოიძიო ხელფასი უნდა დაუნიშნო. ეხლა ახალგაზრდა მით უმეტეს არ დაარიწებს 400 ლარად, 500 ლარად. ნუ რაღაცა უნდა, ხო, ადამიანს და ეს პროექტები ზირთად მოყრილია დედაქალაქში და ნუ რაღაც ჩამოვლენ, დაგიძახებენ ტრენინგზე ზიხარ. აი დაბერების პროცესი ახსენეთ და ის მარტო მოსახლეობას არ ეხება, დიდი ალბათობით ალბათ გულისმო პროფესიონალ კადრებზე არის საუბარი, სპეციალისტებზე. ესე ყველას არ შეუძლია, ხო, იყოს თქვა ვეტერინარი, იყოს აგრონომი,
ხალხები და ასე შემდეგ, ხო, მაგას ერთი კვლევა ჩაატარეთ. თქვენ პროექტმა, რომელიც ისევ დედაქალაქში ერთ Land of Lakes-ზე ასეთ პროექტია და საკმაოდ მსხვილი პროექტია და კადრების, ვეტერინარების და ზოოტექნიკების და ამ სფეროში სოფლის ანუ მეცხოველეობის ჩართული სპეციალისტების აღწერა ჩაატარა მთელი საქართველოს მასშტაბით რა. Da, გამოვლინდა ის პრობლემა, რომ სადღაც 15-20 წლის შემდგომ არ გვეყოლება თითქმის 9000-ზე მეტი ეს ადამიანები, ნუ გასაგები სტატისტიკით რა. Არა, ხო, ნუ უკვე 60 წელს გადაცილებულები არიან ბევრი რა, მოკლედ 55-ს მაინც. Უბრალოდ აღარ გვეყოლება რა. Da, აგრონომიურიც ანალოგიურ სიტუაციაშია. Ნუ ჩვეულებრივად ხო ასე გათვლილია სიკვდილიანობა, საშუალო სიკვდილიანობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. Და გათვლილია ის, რომ რომელი კადრები მოდის, ასე ვთქვათ, იგივე უნივერსიტეტებიდან და ინსტიტუტებიდან. სახელმწიფო პოლიტიკაც არ არის რა. Თუ სადმე ვეტექიმიან რაღაცა იყო, კერძო ყველა დაითრია უხეშად სახელმწიფო. ანუ პოპულარულ პროფესიებში არ მოიარა. ხო, ანუ ახალგაზრდა თუ ამთავრებს, იტოვებენ თბილისში ეგრევე რა. იმიტომ იქაც პრობლემაა და ნუ სამინისტრო, ხა სამინისტრო ხუთჯერ დიდია გამხდარი ვიდრე იყო 10 წლის წინ. ეს ფაქტია. ეგ ცალკე თემაა კიდე რა, ანუ ბიუროკრატული. ბიუროკრატია ეძება და ანუ იქაც დიპლომში უნდათ სოფლის მეურნეობას და მიახლოები. ამთავრებს ადამიანი იქ სიტყვაზე. ანუ თეორიული ცოდნით მიდის პირდაპირ სამინისტროში და რეალურად კადრები აღარ არის სოფლის მეურნეობაში. შეიძლება ითქვას ეს პრობლემა არის. ძალიან პრობლემაზე ვისაუბრეთ პრინციპში და ცოტა რთული ამოწურო ყველა ის საკითხი, რაზეც არის სამუშაო. რაც ყველაზე მეტად გამოიკვეთა არის ის, რომ ეს არის მიგრაცია, ეს არის დაბერების პრობლემა სოფლის და ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები, ზოგადად ირიგაცია, გზა და ასე შემდეგ. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახდნენ სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის წარმომადგენლების ურაბ სადათიერაშვილი და გურამ ჯინჭველაძე. ეს კი გახდათ გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელიც მომზადებულია სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანა შენიას ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი კონრად ადენაუერისა და ევროკავშირის მხარდაჭერით. კამპანიის მიზანია საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება. მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ მონაწილეობისთვის. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ კვლავ შევხვდებით ხუთშაბათს უკვე სხვა თემით და სხვა სტუმრებით ნახვამდის.